როგორ ხართ? მაშინ როდესაც 100,000-ზე მეტი მოქალაქე ნაციონალური მოძრაობისთვის უარის სათქმელად შეიკრიბა, პრეზიდენტი ქართულოცნებას სწორედ ნაციონალურ მოძრაობასთან დიალოგს სთავაზობს. პოსტის დატოვებამდე ზუსტად 12 დღით ადრე მართულ გუნდთან დაპირისპირებული გიორგი მარგველაშვილის რჩევა პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსმა გააჟღერა. გიორგი აბაშიშვილი ამბობს, რომ ნაციონალებსა და ოცნებას შორის დიალოგი ოპოზიციის მიერ დაყენებული საკითხების ირგვლივ უნდა შედგეს. საქართველოს პრეზიდენტი მოუწოდებს მართველ პოლიტიკურ გუნდს გამართოს დიალოგი ოპოზიციასთან მათ მიერ, ანუ ოპოზიციის მიერ დაყენებული საკითხების ირგვლივ. საპარლამენტო უმრავლესობისთვის გაუგებარია, რა სიტყვის ნაციონალური მოძრაობა მაშინ, როდესაც საარჩევნო სისტემის ირგვლივ მსჯელობა და განხილვები საგაზაფხულო სესიაზე ისედაც იგეგმება. თამარ ჩუგოშვილისთვის გაურკვეველია პოლიტიკური რეალობა და კონსულტაციების მოთხოვნა სამოქალაქო დაუმორჩილებლობის მოწოდების ფონზე. რა კონსულტაციებზე არის საუბარი, მე არ ვიცი, იმიტომ რომ ჩვენ ოპოზიციის მხრიდან მოვისმინეთ რევოლუციური მოწოდებებიდან დაწყებული და საერთო დაუმორჩილებლობიდან დაწყებული ვადამდელი საპარლამენტო მეტო არჩევნებით დამთავრებული ყველაფერი, ანუ ზუსტად რა მოთხოვნებს და აყენებენ ისინი და რა უნდა გავითვალისწინოთ, ცოტა გაუგებარი არის ჩემთვის. თუ საუბარი არის იმაზე, რომ საარჩევნო კოდექსში და კანონმდებლობაში არსებული სხვადასხვა ხარვეზების აღმოსაფრთხოლად შეხვედრები გაიმართოს, ჩვენ გეგმავთ უკვე მომავალი სესიიდან მუშაობას საერთაშორისო დამკვირვებლების რეკომენდაციების გასათვალისწინებლად და თუ ამაში ჩართვება ოპოზიცია, მხოლოდ მივესალმებით ამ ჩართულობას. გიორგი მარგველაშვილი პოსტს ისე ტოვებს, რომ საპარლამენტო უმრავლესობას მისი ისევ არ ესმის. ახალი მოწოდება პრეზიდენტის მხრიდან სახელისუფლებო გუნდს დემოკრატიულობანას თამაშად მიაჩნია. კანონმდებლები ამბობენ, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან კომუნიკაცია აბსურდული ბრალდებების მოსმენის და დროის ფუჭი ხარჯვაა. ეს არის არასწორი პროცესი, რომელსაც მხარი დაუჭირა ასევე ხა მარგველაშვილმა. დემოკრატიობანას თამაში მგონია მისი მხრიდან რაღაცა, რომელსაც საფუძველი არ აქვს. მე ვერ გავიგე ამ ადამიანს ზოგადად რა უნდა, ეს არის მისი აზრი. ალბათ მის აზრს არ გავითვალისწინებ. შესაბამისად, მას არ ექნება ჩვენ გადაწყვეტილებებზე გავლენა. როგორც წესი, მათთან კომუნიკაცია ნიშნავს რაღაცა აბსურდული ბრალდებების თემაში შეცდომას, რომელიც მე ასევე არ თავდება ხოლმე. წინას არ განწირულია თითქოს დაუშვათ დადებითი შედეგის მიღწევისთვის და არ შეიძლება მოლაპარაკება იმ ადამიანთან, რომელსაც უყურებ, ესაუბრები და იცი, რომ მის მენტალობაში მთავარი მოცემულობა არის ძალადობა და სამწუხაროდ მათ ვერ შეცვალეს ეს. ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად მოლაპარაკებების მაგიდასთან დაჯდომის აზრს ვერც ექსპერტები ხედავენ. პოლიტოლოგები ამბობენ, რომ იმ ძალასთან, რომელიც დემარშით და უსაფუძვლო ბრალდებებით გამოირჩევა, კონსულტაციებს და მოლაპარაკებებს აზრი არ აქვს და პრეზიდენტის ეს განცხადება საფუძველს სრულად მოკლებულია. ახასიათებთ ესეთ რაღაცა დემარშები და ასე ვთქვათ ბოიკოტები, ვეღარ გაიგებს ადრას ამბობენ, მათ განცხადებებში ხოლმე ხან დაუმორჩილებისკენ მოუწოდებენ, ხან თურმე არ გვითქვამს და სხვა რომ გითხავს, ეს გასაგებია, მაგრამ კარგი იქნება, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის წარმომადგენლები დაესწრონ ამ ფორმატებში და თავად იხილონ, რომ მე არ კონდეთ მათ ერთი მხრიდან ასე თქვათ სათქმელი, რომ ქართულმა ოცნებამ დაარღვია რაღაც პირობები და ასე შემდეგ. ანუ უმჯობესი იქნება ნეიტრალური საერთაშორისო არბიტრების ამ ფორმატში ჩართვა. არანაირი ლოიკური საფუძველი ოპოზიციასთან ხელისუფლების დაჯდომას არ აქვს. იმიტომ რომ არანაირი მექანიზმი ოპოზიციას ძალდატანებისა არ აქვს. ერთადერთი შეიძლება, რაც უკვე ვთქვი, დროებით დაждდეს ხელისუფლება ოპოზიციასთან იმისთვის, რომ ინაუგურაციის თემა მშვიდობიანად გადააგოროს. ნაციონალურ მოძრაობასთან კონსულტაციებს და მოლაპარაკებების მაგიდასთან დაჯდომას აზრი რომ არ აქვს, ამას პოლიტიკური წარსულით ცხადყოფს. საზოგადოებას კარგად ახსოვს არაერთი კომისია, რომელიც ამ პარტიამ დემარშითა და უსაფუძვლო ბრალდებები დატოვა. ამის ნათალი მაგალითი საკონსტიტუციო ცვლილებების და უწყებათა შორისი კომისიებია. ორივე მოლაპარაკების ფორმატი ყოფილმა ხელისუფლებამ კონკრეტული ფაქტებისა და მოთხოვნების გარეშე ზეპირი განცხადებებით დატოვა.